Informația, nu, როგორც ყველა მისეთივია, კიევი იბომბება, სირების ხმა არის, გარშემო მტერი მომდგარია და არ ვიცი, ძალას და არიშულებს, რომ ყველანაირი ხერხით აიღონ კიევი. ამათვის კიევი პრინციპის ამბავია, კიევის აღება და ჯერჯერობით კიევი დგას, იცავს მოსახლეობა, გმირულად იცავენ, ნამდვილად გმირულად იცავენ. Da, acum îmi dau acolo, rat, cum ne trăim legiune, zbice, virom, zbice, casuri, arian, țina, haze, arian, da, n-am dulat, nu am zis, virom, baze, metier, să-ți zic, ahi, chatis, da, da, ce ne arăt.